თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ინგა გრიგოლია, ხალბატონო ინგა, მოგესალმებით პირდაპირ. საღამშვიდობის. ინგა, დღეს თბილისის საკრებულოს წევრებმა 38.7-ის წინააღმდეგ თბილისის 2011 წლის ბიუჯეტი დაამტკიცეს, თუმცა თქვენმა ფრაქციამ მხარი არ დაუჭირა ბიუჯეტს. რა იყო ამის მთავარი მიზეზები? მთავარი მიზეზი იყო პირველ რიგში ის, რომ მე იქაც თქვენ ხაც გავემეორებ თქვენს ეთერში, ჩვენ არ ვთვლით, რომ გაქვს მორალური უფლება დაუშვათ მხარი დაუჭირო ბიუჯეტს, რომელიც მცირდება 123 მილიონით. 123 მილიონი არ არის 123 ლარი. ეს იმაზე მეტყველებს, რომ არ არის ყველაფერი ისე, როგორც უნდა წარმოგვიდგინონ. ეს თანხები პირველ ყოვლისა ისახება ჯანდაცვაზე, აისახება სოციალური მიმართულები და ჩვენ არ ქონდა ამის მორალური უფლება. თუმცა მე დღეს გამოსვლაში ვთქვი, ჩვენ დაუჭერდით ამ თუნდაც შემცირებულ ბიუჯეტს მხარს იმ შემთხვევაში, თუ კი გაითვალისწინებდნენ ჩვენს მიერ წამოყენებულ წინადადებებს. სამწუხაროდ ჩვენგან არაფერი არ მოთხოვდა. ჩვენი პირველი იყო ის, ვიცი რომ სუბსიდირებას ითხოვდით. სუბსიდირების გარდა ყველაზე მთავარი, რაზეც თუკი წამოვიდოდნენ, ნამდვილად მივცემდით ხმას ბიუჯეტს, იმიტომ რომ ეს იქნებოდა უმნიშვნელოვანესი ჩვენი დედაქალაქის მოსახლეობის დიდი ნაწილი, პენსიონერებს. საარსებო მინიმუმის დონეზე გაზდა პენსიისა. როდესაც ჩვენ ეს ვთქვით, შემდეგ უმრავლესობის ფრაქციის თავმჯდომარე გამობძანდა და დემაგოგია უწოდა ამას და თუ ესე არის მეთქი, რომ დემაგოგიაა, როდესაც ჩვენ ამბობ, რომ უსაშუალოდ არის ქვეყანაში ფასები გაზრდილი და არ შეიძლება უფრო მეტიც არის დანაშაული, რომ ერთი თეთრით ნაკლები მაინც იყოს პენსია საარსებო მინიმუმზე. თუ კი შენ ამას აფასებ დემაგოგიად, მაშინ გამოდის, რომ ამ ქვეყანაში ყველაზე დიდი დემაგოგი, თუმცა ეს ასეც იყო, ეჭვი არავის გვეპარება, ყოფილა მიხეილ სააკაშვილი, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების წინ საკუთარ ხალხს პირდებოდა და გამოვიდა, რომ ატყუებდა თორმე 100 დოლარიან პენსიას. ეს იყო ის მთავარი მიზეზი, რაზეც ჩვენ თქვით უარი. მე დღეს გავაკეთე ერთგვარი გზავნილი, ასე ვთქვათ, გიგი უგულავას თხოვე, რომ მას, როგორც დედაქალაქის არჩეულ მერს, თავადვე დაეყენებინა პრეზიდენტის წინაშე პენსიების მატების საკითხი. სხვა ჩვენს არა მაცავით 100 დოლარამდე, იმიტომ რომ მე რეიტყვიან, რომ თანხები არ არის, არამედ საარსებო მინიმუმამდე. შენც დამეთახმები ნებისმიერი ადამიანი, რომ დანაშაულია, რომ საარსებო მინიმუმს ერთი თეთრით მაინც ჩამორჩებოდეს. მე წამოვიღე აქ მონაცემები. აზერბაიჯანში არის პენსია 162 ევრო, უკრაინაში 120-დან 140 დოლარამდე, თურქმენეთში 103 დოლარი, სომხეთში 63 დოლარი, აღარ განვაცობ რუსეთში უფრო მეტი და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ ამ სიაში ბოლოდან პირველ ადგილ მეორე ადგილზე. ჩვენ შემდეგ არის ერთადერთი ტაჯიკეთი. მე ვსაუბრობ პოსტსაბჭოთა ქვეყნებზე. ჩვენი პრეზიდენტი ყოველდღე გამოდის და ცდილობს დაგვემტკიცოს, რომ თურმე ჩვენ ვართ ჩემპიონები ეკონომიკისა და ბიზნესის კუთხით. თუ კი შენ ხარ ჩემპიონი, ჩემპიონები, როგორც წესი რეიტინგები საკმაოდ დადებითია საქართველოს სამფლობელოში. იცი, ეს ხო გასაგებია, არ ვიცი. მოდი ახლა ამ თემას მე ჩავეხსნები, მე მიუყვები ჩვენი ხელისუფლების დაპირებებს. თუ კი შენ ხარ ჩემპიონი, თუ კი შენ ხარ წარმატებული, თუ კი შენ ყველაფერი გაქვს კარგად, რატომ არ უსრულებ მაშინ ხალხს იმ პირობას, რაც მიეცი? 100 დოლარიანი პენსია ეს ხო მე და თქვენ არ მოგვიგონებია? ეს იყო სააკაშვილის ძალიან ისეთი. თუმცა ინგა, დღეს თბილისის მერმა თავის გამოსვლაში აღნიშნა, რომ პრიორიტეტია სოციალურად დაუცველი მოსახლეობა და სანამ ის არის მერი, უპოვართა დახმარების პოლიტიკა უცვლელი იქნება. რა ხარჯებიც არ უნდა გახდეს ამისთვის საჭირო. თავად მერის და ადმინისტრაციული ხარჯები კი 10%-ით შემცირდა. იტყუება უგულავა? იცით რა არის, მე გეტყვით ასეთ რამეს, რაც არ უნდა გვიმტკიცონ ჩვენ, რომ ეს არის სოციალური ორიენტირებული ბიუჯეტი და არ აისახება 23 მილიონი შემცირება სოციალურ და ჯანდაცვის მიმართულებებზე. ეს ასე არ არის. გეტყვით, 75 მილიონიდან 62 მილიონამდე შემცირდა სოციალური მიმართულებები. რატომღაც არავის არ უთქვამს, რომ 14 მილიონით შემცირდა ოჯახების და ბავშვების სოციალური დაცვა. რაც ნიშნავს მარტივად ერთჯერადი დახმარებები, რომელიც ხშირად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, ისინი ამას აღარ მიიღებენ. ამას ნიშნავს. ჯანდაცვა შემცირდა 29 მილიონიდან 15 მილიონამდე. გვიმტკიცებენ, რომ ჯანდაცვაზე თანხები არ შემცირებულაო. ეს ჯერ ერთი ესაა ზუსტი ციფრი და მეორეც, ისინი ამბობენ, რომ სასტრაფოს 13 მილიონი არის ეს. თუმცა მე გეტყვით, როგორ შემცირდა ჯანდაცვის პროგრამები? ადრე ფინანსდებოდა ბიუჯეტიდან 4. ეხლა დიდი ბოდიში დავაზუსტებ, უფასო სასტრაფო დახმარებაზე შემცირდა. უფასო სასტრაფო დახმარება, არა, უფასო სასტრაფო დახმარება გადადის საგანგებო სიტუაციების დეპარტამენტში და ისინი ხსნიან, რომ ეს 13 მილიონი მიყვება ამას, მაგრამ შარშან ფინანსდებს, შარშან კი არა, მიმდინარე წელს 2010 წელს ფინანსდებოდა 4 პროგრამა ჯანდაცვის. ეხლა ფინანსდება 7, ოღონდ თანხარჩება იგივე, რანაირად არ გაძვირდა. ჩვენ მოვითხოვეთ, აი თქვენ მე მითხარით, რომ რა წამოვაყენეთ, რატო არ დაუჭირეთ მხარი. მოვითხოვეთ სხვადასხვა ურგენტული პროგრამების დაფინანსება, სასტრაფო ოპერაციების და ასევე ონკოლოგიის ეკა. იმიტომ რომ ანეკდოტურია სიტუაცია ამ ხრივ, ძალიან მძიმე მდგომარეობაშია ხალხი, მთელი თაობა. იცი ეს როგორი რაღაც არის? გვეუბნებიან, ჩვენ გვაქვს სკრინინგი და შენ ამ დროს ეუბნები, რომ სკრინინგი ახალგაზრდა თაობაზე ამართლებს, თორე 40-დან 60-მდე არის კიბოს პოტენციური ასაკი.
თუ შენ არაფინანსებს სწორედ აი ამ ასაკს, თუ შენ არაფინანსებს ონკოლოგიის ოპერაციებს, მაშინ იღებ ისეთ შედეგს, რაც დღეს გვაქვს. მე მაქვს ძალიან ბევრი განცხადება ადამიანებმა, როგორ დაკარგეს სახლი, იმიტომ რომ მეუღლეს ჰქონდა, ვთქვათ კი, იმიტომ რომ სიმსივნე ჰქონდა მის რომელიღაც ოჯახის წევს. ჩვენ ვთხოვეთ ონკოლოგიის დაფინანსება, არც ამაზე წამოვიდნენ. ჩვენ ვთხოვეთ, რომ იაფი კრედიტის პროგრამა, რომელიც დევს ამ ბიუჯეტში, გაზრდილიყო 5 მილიონი და 8 მილიონამდე, იმიტომ რომ ეს 5 მილიონი მოიცავს პლუს ტრეინინგებს, კომპიუტერებს და ასე შემდეგ, გაუგებარ სხვა ხარჯებს. არც ამაზე წამოვიდნენ. ანუ ტარიფების თემა, სუბსიდირება, არც ერთადერთი რაზე წამოვიდნენ და მე ეს მინდა ვთქვა, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმ ადამიანებისთვის, ვინც ბევრჯერ მოდის ჩვენთან და ვის გამო ჩვენ ერთხელ კიდეც მოვაწყეთ შეხვედრა საკრებულოში. უსახკაროებისთვის მოვითხოვეთ, არ შეიძლება რომ მხოლოდ დონორებზე იყოს მიბმული და უსახკაროების სახლებით უზრუნველყოფა საკუთარ თავზე არა იყოს სახელმწიფო. აი ამაზე მივიღეთ ერთადერთი თანხმობა. ისინი ამბობენ, რომ შეგვიძლია ჩვენ დავშლით და დავილაპარაკოთ, რომ თბილისის ბიუჯეტმა გაიღოს თანხები ამ უსახკარო ადამიანებისთვის სახლების ასაშენებლად. სინამდვილეში გამოვიდა, რომ ამის გარდა არც ერთ ჩვენს მოთხოვნაზე ისინი არ წამოვიდნენ. თუმცა ინგა, თბილისის მერი ასევე აცხადებს, რომ ბიუჯეტის პროექტის ფორმირება მოსახლეობასთან ერთად მოხდა. გამოიკითხა ათასობით ადამიანი, რომელიც უპირატესობას ქალაქის მომსახურების სფეროს მოდერნიზებას ანიჭებს მაგალითად. მან ასევე ხაზი გაუსვა, რომ დედაქალაქში სერვისები გაუმჯობეს და თანხმები? არა, ვერ დავეთანხმები და გეტყვით, რაც უნდა ამტკიცონ, რომ ეს არის მოსახლეობის დაკვეთა. ვერ დავიჯერებ, რომ მოსახლეობის დაკვეთა არის, რომ შემცირდეს 123 მილიონი. ეხა გეტყვით რატო? 75 მილიონიდან ჩამოდის სოციალური მიმართულება 62-მდე. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ არ ვართო გართობაზე და შოუებზე ორიენტირებული ბიუჯეტი. სულაც არაა ესე. 25 მილიონით ფინანსდება და თანა ჩარშანდელთან შედარებით მთელი 9 მილიონით უფრო მეტად კულტურა და დასვენება, რასაც ქვია, და სპორტი. და მთელი 7 მილიონით ფინანსდება აი ესეთი მუხლი არის არაკლასიფიცირებული საქმიანობა კულტურის სფეროში. ეს არის ალბათ ის თანხები, რომელსაც ისინი საკუთარ მხარდამჭერებს უხდიან ხოლმე. და კიდევ ერთი, რა უთხრა მოსახლეობამ, რა იყო მათთვის მნიშვნელოვანი? დავიჯერო, არ იყო მნიშვნელოვანი კომუნალური ხარჯები, არ იყო მნიშვნელოვანი ავარიული შენობები. მე გეტყვი თქვენ ციფრებს. ავარიული შენობებისთვის საჭირო თანხა 81 მილიონიდან შემცირდა 50 მილიონამდე. საბინაო კომუნალური ხარჯები შემცირდა 224 მილიონიდან 196-მდე. გავაგრძელო? აი ეს არის ის სურათი, რაც არის. ამიტომ ჩვენ არ დაუჭირეთ მხარი. ჩვენ უთხარით მათ 2010 წელი ბიუჯეტი, ეს იყო წმინდა საარჩევნო ბიუჯეტი და ამიტომაც ზიხართ აქ ამდენი თქო. ეს ბიუჯეტი რომ არ ყოფილიყო მათზე ორიენტირებული, მათ გამარჯვებაზე, ისინი ამდოზით არიჯდებოდნენ და კიდევ ერთ ციფს მოვიტან და შემდეგ თქვენ შეკითხვას უპასუხებ. თუ როგორ იყენებს, ვთქვათ, ნებისმიერი სახელისუფლებო პარტია სხვა ჩურის და ყველაზე დიდი დოზით ესენი ბიუჯეტის თანხებს, მე გეტყვი თქვენ ამის ძალიან კარგ მაგალითს. 2009 წელს კეთილმოწყობის ხარჯები ბიუჯეტში იყო 38 მილიონი. უცბად აი ამ 38 მილიონიდან ჰოპ და აღმოჩნდა, რომ 2010 წელს გაიზარდა 38, 85 მილიონამდე. ანუ ეს უკვე დავაკვირდეთ, არის საარჩევნო წელი და ეხლა ჩამოვიდა ისევ 45 მილიონი. ანუ ეს არჩევნებთან დაკავშირებით ხდება ბიუჯეტის გადაშენება? ამის შესახებ ყობა დავითაშვილი საუბრობდა გუშინ ჩემს ეთერში. კი, ეს არის პირდაპირი. 2010 წლის ბიუჯეტი იყო საარჩევნო ბიუჯეტი და კარგი დედიშვილები იყვნენ და მოეგოთ არჩევნებში რომ არ ქონოდათ ამ ბიუჯეტზე რომ არ მიუწვდებოდეთ ხელი. და კიდევ ერთ ვიტყვი, არის მთელი რიგი რაღაც საინტერესო მოსაზრებები, რომელზეც შეიძლება დაუშვათ ჩვენ წამოვიყვანოთ ხელისუფლება. ჩვენ მათ თავაზობთ ასეთ რამეს, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ხავ საუბრობ იმ თემებზე, რის გამოც მოდის ხალხი ჩვენთან. 95 ლარიანი პაკეტი არსებობდა სოციალურად დაუცველებისთვის, ძალიან ღატაკებისთვის, რომლებიც 70000 ქულამდე შეფასებულ ადამიანებს ეძლეოდათ და ეს იყო ელექტროენერგიის დასაფარად დაუშვათ რაღაცა ისეთი ხარჯებისთვის. ჩვენ მოვითხოვეთ, რომ ეს მაჩვენებელი გაიზარდოს ისე, რომ 100000 ქულით ვინც არის შეფასებული, იმიტომ რომ 100000 ქულაც ეს არის უკიდურესი სიღატაკე ამ ოჯახებს მაინც თუ სულადობის მიხედვით. არა, 95 ლარიანი, თვითონ ამ ბიუჯეტით განაცხადეს, რომ ამატებენ 5 ლარს, ანუ გამოვა უკვე 100 ლარიანი ეს პაკეტი. რომ ეს 100 ლარიანი პაკეტი გადაეცეთ იმ ოჯახებს მაინც თუ სულადობის მიხედვით, არა, ვინც არიან 100000 შეფასებული.
როგორი იყო პასუხი ამ ინიციატივას? პასუხი იცით როგორი იყო? არც ხოდა, არც კატეგორიული არ ყოფილა. ჩვენ მოგთხოვეს დაანგარიშება, ჩვენ მათ უთხარით, ასეთი ოჯახი არის, თუ არ ვცდები 123800 და ჯდება ბიუჯეტში 25 მილიონ 800 000 ლარი, მაგრამ ეს 25 მილიონ 800 000 ლარი თუ კი გავითვალისწინებთ, რომ გართობისთვის და დასაქმების კი არა და უკაცრავად კულტურისთვის, რომელიც ხშირ შემთხვევაში PR აქციებს ნიშნავს, არის მიმართული, კეთილი უნდა იბოძონ და ხალხს უნდა მისცენ შვება, იმიტომ რომ მე შემიძლია მათაც უთხარი, ძალიან ბევრი ადამიანი დაუტყენო წინამ ხელისუფლებას, რომელსაც შუქი აქვს ჩაჭრილი, იმიტომ რომ 500 ჯერ გაბერილი გადასახადით აცხოვრებს ეს ხელისუფლება. აი ესეი ტიპის შეთავაზებები ქონდა, ვინაიდან ისინი არ წამოვიდნენ, რასაკვირველია ჩვენ არ მივეცით ხმა. ინგა, საკმაოდ დიდი პრობლემა შექმნა პარლამენტში ახალმა კანონმა, რომლის მიხედვითაც, ასე ვთქვათ, ტარიფების გაერთიანება ხდება. თქვენი პრიორიტეტი იყო, თქვენი პარტიის წინასაარჩევნო პრიორიტეტი იყო ადგილობრივი არჩევნების დროს ტარიფების თემა. როგორ უნდა შეეწინააღმდეგოთ ამას? ზოგმა ოპოზიციურმა პარტიამ მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლოში იჩივლა. ჩვენ ვაპირებთ საერთოდ ვამზადებთ სარჩელს და ეს სარჩელი არ შევა ისე უბრალოდ სარჩელისთვის, უცხოელ ექსპერტებთან ერთად ეხალ მუშაობ. გიორგი თარგამაძე საუბრობდა ჩემს ეთერში, რომ გიაჭანტურია ამზადებს სარჩელს. ეს ის სარჩელია.